ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა ჩემი აზრით. ვფიქრობ, რომ საქართველოს ყველა სკოლაში, სადაც ჩვენი აგვისტოს გმირები დადიოდნენ სწავლობდნენ, ყველა სკოლაში, სადაც ავღანეთში მისიაში დაღუპული ჩვენი გმირები დადიოდნენ სწავლობდნენ, ასეთი ტიპის ღონისძიებებმა უნდა იმრავლოს, იმიტომ რომ ჩვენი ახალთაობა უნდა იცნობდეს მისი თაობის გმირებს, უნდა იცნობდეს, უნდა იცოდეს ისტორიები იმ ადამიანების, რომლებიც მათ სკოლაში სწავლობდნენ, მათ ქუჩაზე დადიოდნენ, მათ ქალაქებში ცხოვრობდნენ. ასე გაცილებით უფრო ჯანსაღი იქნება თაობა და უფრო წარმატებული იქნება ქვეყანა. ერთმა სკოლამ მოახერხა და ისეთ მნიშვნელოვან ტრადიციას ჩაუყარა საფუძველი, როგორიც ვთქვა დღეს ვიყიდეთ. ეს იყო ჩვენი ომში დაღუპული გმირების 2008 წლის ომში დაღუპული გმირების საპატივცემლოდ ყოველწლიური ტურნირების გამართვა. ეს არის ადგილი, სადაც ეს ადამიანები უშუალოდ სწავლობდნენ. 2008 წლის აგვისტოს შემდეგ მერვე ტურია, რაც რომ თამაშდება ჩემი ვახტანგის და საქართველოს გმირის ალათბურთში შეჯიბრი გარდამავალ თასზე. რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის დიდი სიამაყეა. მე ამ სკოლაში რომ შემოვდივარ, მე დიდ სიმშვიდეს ვგრძნობ. მე მადლობა მინდა უთხრა სკოლის დირექციას, იმ მოწაფეებს, რომლებიც რომ ამ ტურნირში იღებენ მონაწილეობას, რომ ასე ახსოვთ და არივიწყებენ ჩემს ვახტანგს და არა მარტო ვახტანგს, სრულიად საქართველოს გმირებს.